Ახალი ლიბერტი ბიზნესისთვის ბიზნეს დიალოგი, ლიბერტის ახალი ინიციატივა რეგიონებში გრძელდება. კამპანიის ფარგლებში აგრო და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრები კახეთის შემდეგ გურიასა და სამეგრელოს მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან გრიგოლეთში გაიმართა. Liberty gazdă șeni biznesi companii sparglep și agroda biznesi armomat genleptan șehodra sa grzeleps. Pirveli șehodra ca hecida iți oda amgerat Liberty partnereptan ertat gurisa da samegrelos regionis. Agroda biznesi armomat genlep șehoda. Biznes dialogis moțoul speakerebi unen Liberty soplis canuitarebi sa angentos. Sahamzi pe programa ați armoi sa cartul și da new visionis da zgovist armomat genlebi. Romleb mați sa ubres soplis meurne obisadam țire biznesi scan. Vitarebisatvis, arsebul ყველა იმ შესაძლებლობებზე, რაც დღეს ხელს შეუწყობს, მოქმედ კომპანიებს კიდევ უფრო გაზარდონ საკუთარი ბიზნესი. Liberty-ს ახალი ინიციატივა ბიზნეს დიალოგი წარმოადგენს რეგიონალური შეხვედრების სერიას, რომლის ფარგლებში პარტნიორებთან ერთად საქართველოს ყველა რეგიონში ტარდება შეხვედრები აგრო, მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან. Liberty-ს ახალი სტრატეგია პორტფელის დივერსიფიკაციას, ახალი სეგმენტების მოზიდვას და მომხმარებელზე მორგებული პროდუქტებისა და სერვისების შექმნას ითვალისწინებს. Დღეს შედგა მორიგი ბიზნეს დიალოგი. Შეხვდით სამეგრელო გურიის რეგიონში წარმოდგენილი აგრო და მცირე ბიზნესის მფლობელებს. Შეხვედრა იყო ძალიან ნაყოფიერი. Ჩვენ მოვისმინეთ მათი საჭიროებები, აგრეთვე გავაცანეთ ჩვენი შესაძლებლობები. Liberty Bank-ის მიერ ორგანიზებული აღნიშნული შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ქვეყანაში ბიზნესის განვითარებისთვის. Ბიზნეს წრეებთან, დაინტერესებულ პირებთან, სოფლის განვითარების აგენტოს მიერ მოხდა იმ პროგრამების და პროექტების შესახებ პრეზენტაციის გაკეთება, ინფორმაციის მიწოდება, რომელიც ხელს შეუწყობს ბიზნესს, რათა მაქსიმალური ბენეფიტები მიიღონ სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამებიდან. Მიზანი არის, რომ გვინდა უფრო ახლოს მივიდეთ მოხმარებელთან, ესე უშუალო კომუნიკაციით, თავისუფალ არაფორმალურ გარემოში შევხვდეთ, გავიგოთ მათი საჭიროებები, სურვილები, რა სწელდებიან ჩვენგან და შემდეგ აქედან გამომდინარე მათზე მორგებული შეთავაზები გავუკეთოთ. Liberty Bank-ი მოიხსენებათ წარმოდგენილია საქართველოში ძალიან ფართო ქსელით. Ჩვენ როგორც პარტნიორი კომპანია, სადაზღვეო კომპანია New Vision დაზღვევა, გვაქვს ასე ვთქვათ მიმართულებები სხვადასხვა რეგიონების მხრივ, როგორც Liberty Banks. Ძალიან აქტიურად ვარ წარმოდგენილები აგროდაზღვევის კუთხით, თითქმის ორი წელიწადია თანამშრომლობთ. ერთობლივად თავაზობთ პროდუქტს მოსახლეობას და ფერმერებს აგროდაზღვევის კუთხით. აწარმოეს საქართველოს სააგენტო შეიქმნა სწორედ ცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერისთვის, როგორც ადგილობრივი საერთაშორისო დონეზე. შესაბამისად, ამ ტიპის შეხვედრები ბიზნესთან ვფიქრობთ, რომ საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება, რომ მათ აიმაღლონ, ესე ვთქვათ, ცნობიერება იმ პროგრამების შესახებ, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს ფინანსურ ინსტიტუტებთან ერთად. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ დღევანდელი ღონისძიებაც იქნება ამის კარგი მაგალითი. Liberty Business Dialogue-ის შეხვედრებს მთელი საფხულის განმავლობაში საქართველოს ყველა რეგიონში გამართავს.